Ivanshi Dobisaro asaase da 40 წუთში ჩვენ პირდაპირ ეთერში ვბრუნდებით. Საქართველოში ჩინეთის კულტურის დღეები გაიხსნა გუშინ ღონისძიებას გრიბოედოვის სახელობის თეატრმა უმასპინძლა. ქართველი მაყურებლის წინაშე 1969 წელს დაარსებული ჩინური თეატრის გიანსუს დასი წარსდგა. უცხოელმა არტისტებმა ჩინური ფოლკლორული სიმღერები და ცეკვები შეასრულეს ჩინური კულტურის დღეების ფარგლებში. დღეს ეროვნულ მუზეუმში ექსპოზიცია გაიხსნება. მრავალფეროვანი აბრეშუმის გზა ამ სახელწოდების თანამედროვე ხელოვნების გამოფენაზე ჩინელი მხატვრების ნამუშევრები გამოიფინება. ჩინური თეატრი გიანსუ წარმოდგენებს ბათუმსა და ქუთაისშიც გამართავს. Ეს მნიშვნელოვანი დღეებია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ასე მასშტაბურად ჩინური კულტურა არ იყო წარდგენილი ქართველი მაყურებლის წინაშე. Და ეს ცნობილი თეატრი არის გიანსუ, რომელიც დღეს თავის წარმოდგენას აქ გამართავს. ეგ არის ჩინური ფოლკლორი, ანუ სათავეების, სიმღერის, ცეკვის და აი ჩინური კულტურის ბრენდად არის მიჩნეული მთელს მსოფლიოში. სწორედ დღეს გაიხსნა გრიბოედოვის თეატრში ღონისძიება, რომელიც ჩინური დღეების ფარგლებში მიმდინარეობს. ქართველი მაყურებლის წინაშე ჩვენ წარმოვადგენთ ჩინური ფოლკლორის ნამუშევრებს.